ახალი სპორტის სასახლე. ეს სივრცე გრანდიოზული საქველმოქმედო კონცერტით გაიხსნა. ქართველი ხელოვანები და უკრაინელი ვარსკვლავი ამ სცენაზე ერთმა მიზანმა გაერთიანა. უში დაზარალებული უკრაინელების დახმარების სურვილმა. კონცერტი, რომელიც ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. ფონდის გადავარჩინოთ უკრაინა ორგანიზებით და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა უკრაინელმა მომღერალმა. ოლია პოლიაკოვამ ამ სიტყვებით დახურა. Слава Украине! Слава Грузии! Თუმცა, სანამ ეს დღე დადგებოდა, მანამდე ეთერში სულ სხვა ანონსი გადიოდა. ქართველ არტისტებთან ერთად მონაწილეობენ უკრაინელი სუპერვარსკვლავები. ორგანიზატორი საქველმოქმედო ფონდი გადავარჩინოთ უკრაინა საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით. საქველმოქმედო კონცერტზე საქართველოში უკრაინელი სუპერვარსკვლავები: ტინა კაროლი, პოპმომღერალი ნაძია დოროფეევა, უკრაინული ბენდი კასკა, ალინა პაშიუ, უკრაინელი მომღერალი და კომპოზიტორი მონაციკი და ტელეწამყვანი მაშა ეფრასინინა უნდა ჩამოსულიყვნენ. დეტალები კონცერტამდე ერთი თვით ადრე შეთანხმდა. იყვნენ ძალიან გულანთებულები. ჩვენ უკვე ტექნიკური ნაწილი, ლოჯისტიკას რაც შეეხება, მქონდა მოგვარებული. მე ვგულისხმობ აბსოლუტურად ყველა დეტალს ტექრაიდერებიდან, მათი ასე ვთქვათ გამგზავრების ჩამოფრენისა და გამგზავრების ბილეთები, სასტუმროები. თუმცა მოულოდნელად უკრაინელმა სუპერვარსკვლავებმა თბილისში ჩამოსვლაზე უარი ერთმანეთის მიყოლებით თქვეს, რაც ორგანიზატორებისთვის უცნაური და მოულოდნელი იყო. ერთ-ერთმა არტისტმა უკვე მითხრა, რომ ხდება რაღაც გარკვეული სატელეფონო ზარების განხორციელება და სახელების დონეზე გვეუბნებოდნენ, ვინ რეკავს, რა ტექსტს გვეუბნება და რა გზავნილია. ჩვენ აბსოლუტურად ყველანაირი მტკიცებულება გვაქვს, ტექსტები გვაქვს აბსოლუტურად, თუ რა ტექსტებს აგზავნინენ იმის გამო, რომ ეს ადამიანები აქ არ ჩამოსულიყვნენ. სქემა, რომლითაც უკრაინელ არტისტებს უკავშირდებოდნენ, ასეთი იყო: ტექსტური შეტყობინებები, ზარები და რჩევა არ ჩამოსულიყვნენ საქართველოში. მიზანი ერთი იყო: საქველმოქმედო კონცერტის ჩაშლა. ამ სატელეფონო მიმოწერაში, რომელიც მომღერალ მონაწიკის მეუღლეს ირინას ერთ-ერთი ვარსკვლავის პროდიუსერმა გაუგზავნა ჩანს, ვისი სახელით და რა ფორმით ცდილობდნენ ღონისძიების ჩაშლას. რაც შეეხება თქვენს კონცერტს თბილისში, მე დამირეკეს კიკაბიძისგან და ნინო ქათამაძისგან მთხოვეს, გადმომეცა თქვენთვის ინფორმაცია, რომ კონცერტი ჩატარდება პრორუსული ხელისუფლებისა და ტელეკომპანიის მხარდაჭერით. ამის შემდეგ უკრაინელი ვარსკვლავების საქველმოქმედო კონცერტის ორგანიზატორს წერენ, რომ ვერ მიიღებენ მონაწილეობას. აქ ხდებოდა ორი ადამიანის სახელის და გვარის გაჟღერება. ეს იყო, გვეუბნებოდნენ, რომ პირადად სამწუხაროდ არც კი ვიცით, მართლა არ მინდა ამის თქმა. იმიტომ რომ ძალიან რთულია დაიჯერო, რომ კარგი არტისტი როგორ შეიძლება ცუდ საქმეს აკეთებდეს. და სამწუხაროდ ეს არის ნინო ქათამაძე. ვინც ყოველ შემთხვევაში გაგვიჟღერეს. მეორე ზარი ხორციელდებოდა ბატონი ბუბაკი კაბიძის სახელით. ну ჩვენ რა თქმა უნდა წარმოგენა გვაქვს, ვინ შეიძლება იყოს ეს არძღის სახელის და გვარის დასახელება, თუმცა მე მაინც მინდა მჯეროდეს, რომ ეს იყო მისი სახელით სპეკულირება. ასევე მოვიპოვეთ ვრცელი ტექსტი რუსულად, რომელიც მომღერლების პროდიუსერებს გადაეგზავნათ და რომლის მთავარი სამიზნეს საქართველოს კულტურის სამინისტროსთან ერთად ტელეკომპანია იმედი იყო. მინდა თქვენი ყურადღება მივაპყროთ იმას, რომ 11 ივნის უკრაინელი შემსრულებლების მონაწილეობით დაგეგმილი კონცერტი მარათონი გაიმართება საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით, რომელმაც არაერთხელ გააკეთა ხისტი განცხადება უკრაინის მოქმედი ხელისუფლების მისამართით და რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ ქვეყნის მოქმედებებთან დაკავშირებით. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ამ კონცერტის საინფორმაციო მხარდამჭერია სახელისუფლებო ტელეარხი იმედი, რომელიც ღონისძიების ოფიციალურ
პარტნიორებს შორისაა მითითებული. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ უკრაინული მხრიდან მოწვეული კონცერტის მონაწილეები არ ფლობენ ამ ინფორმაციას. ჩვენ ის მხრივ გთხოვთ აცნობოთ კონცერტის ყველა მონაწილეს, რომ ისინი არ ჩაითრიონ საინფორმაციო მანიპულაციაში. ანუ პირდაპირ იყო მითითება, რომ არ ჩამოხვიდეთ ამ კონცერტზე, არ ჩატარდეს ეს კონცერტი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, ცდება იმ გეს, რომელიც სინამდვილეში აქვს უკრაინას და აქვს საქართველოს. ალბათ არ იქნება სწორი გავიხსენოთ ომის დაწყებიდან დღემდე რას აკეთებს საქართველოს უკრაინის დასახმარებლად, იმიტომ რომ ეს უკვე ყველამ კარგად ვიცით. არც იმის შეხსენებაა საჭირო, როგორი სიზუსტით აშუქებს ტელეკომპანია იმედი ამ სასტიკი ომის ყველა დღეს. თუმცა საქართველოს დან მსგავსი გზავნილები უკრაინელებისთვის დამაფნეველი რომ აღმოჩნდა, ეს ფაქტია. მოხალისეები მობილიზებულები არიან. რა თქმა უნდა, ამის გადამოწმება უკრაინაში. ბუბა კიკაბიძის წარმომადგენელთან, რატი აბზიაინძესთან ვცადეთ, რომელსაც ახლო კავშირები აქვს უკრაინელ შემსრულებლებთან. ამაზე საქმის ქუში არავარ და ეს არის სული კოლი მათი სახელით მსგავსი კომენტარები არ უვის არ მიშურე მიტომეთეს რა და ჩაუმიტონ მაგ ადამიანებს თვითონ დარეკეს და თქვენ თქვენ იღებთ ამაში მონაწილეობას რომ გამოდისო ამ კონცერტშიო ბუბაო იკითხეს არაო გამოდისო ნინო ქათამაძეო არაო გამოდისო მგზავრებიო არაო და ეს იყო მაგათი პრობლემა და მაგათ ვარ იცოდნენ რომ ეს სამთავრობო კონცერტი იყო ფაქტის გადამოწმებას ნინო ქათამაძესთანაც შევეცადეთ რომელიც ახლა უკრაინაშია და საქველმოქმედო კონცერტებს მართავს კითხვაზე პასუხად მოგწერა რომ ტელეიმედთან არ თანამშრომლობს საქველმოქმედო ღონისძიება ტელეწამყვან მაშა ეფრასინინასთან ერთად დაიგეგმა. მას კარგად იცნობენ კონცერტის ორგანიზატორები და ფონდ გადავარჩინოთ უკრაინას დამფუძნებლები. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ქართულ ტელესივრცეში პირველად სწორედ მათ გადაცემაში გამოჩნდა უკრაინელი ტელეწამყვანი, რომლის პროდიუსერმაც ჩვენს კითხვებს ასე უპასუხა. რატომ გადაიფიქრეთ ჩამოსვლამ? ეს ჩვენი შიდა საქმეა და ახლა არ ვართ მზად ამაზე სალაპარაკოდ. ინფორმაცია გვაქვს, რომ ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეთ, რაც საქართველოდან დაგიკავშირდნენ. არ გავაკეთებ კომენტარს, ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ერთადერთი მომღერალი, რომელიც სხვა მიზეზით ვერ ჩამოვიდა, არის ტინა კაროლი, რომელზედაც არ იმოქმედა ამან, მიუხედავად იმისა, რომ ეს გზავნილები მანაც მიიღო. თუმცა დანარჩენები რაღაცნაირად მაშაზე იყვნენ მობმულები და მაშამ რომ უარი თქვა, შესაბამისად მე უკვე ოლა პოლაკოვას გარდა ყოველას შეშინე. კონცერტის დაანონსების შემდეგ მალევე დაიწყო ბილეთების გაყიდვა, რომლის 70% შემსრულებლების შეცვლის გამო უკან დააბრუნეს. თუმცა საქველმოქმედო ღონისძიება ომით დაზარალებული უკრაინელების დასახმარებლად მაინც შედგა და იყო ემოციები. მადლობა საქართველოს, ჩვენ გრძნობთ თქვენ სიყვარულს და მხარდაჭერას. ჩვენი შვილები აქ 98 სკოლაში დადიან, სწორედ იქ მოგვცეს ბილეთები. საოცარი კონცერტი იყო, საოცარი დარბაზია, საოცარი შემსრულებლები. ძალიან მომეწონა კონცერტი. გრძნობთ საქართველოს მხარდაჭერას, ყურადღებას და დახმარებას. მადლობა საქართველოს, ისე როგორც არავის ქართულ ხალხს ესმის ჩვენი. დინდა რატომ რევს ხელოვნებას პოლიტიკაში? ქართულ ხელოვანებში არიან ის ჯგუფები, რომელთა მსგავ ჯგუფებსაც თქვენ ხედავთ ქართულ პოლიტიკაშიც. მაგალითისთვის არ იმღეროთ კონცერტზე, უბნებიან უცხოელებს, არ მიცეთ ქართველებს უვიზო მიმოსვლა, უბნებიან ევროპელებს. საქართველო არ იმსახურებს ევროკავშირის წევრობის კანდიდატობის სტატუსს. ეს ერთი და იგივე მიმდინარეობა, ერთი და იგივე დაჯგუფება, მე არ მინდა კიდევ უფრო ძლიერი სიტყვა გამოვიყენო, რომელსაც ერთი სული აქვს საკუთარი ვიწრო ინტერესებიდან გამომდინარე ზიანი მიაყენოს ქართველი ხალხის და მისი ამჟამინდელი დემოკრატიული წესით არჩეული მთავრობის მისწრაფებებსა და გეგმებს. ვის აზიანებს ან ვინ რჩება მოგებული ასეთი საქციელით? ადვილი მისახვედრია, რომ არავინ. თუმცა კითხვაზე რა ზიანდება, პასუხი ერთია: საქართველო და ქვეყნის იმიჯი. რაც არ უნდა ვთქვა, რომ ვინმეს წინააღმდეგ
შემდეგი იყო ეს მიმართული საერთოდ სურათი გამოიყურება ისე რომ ეს ქვეყნის მიმართ რაღაცა ცოტა უმწეო გალაშქრება არის რომელიც ფიქრობ რომ მხოლოდ და მხოლოდ ძალიან დიდ უხერხულობას ქმნის ვიღაცა რაღაცა ესე დაგვაბრალოთ თან როდის როცა ვერ ივართ რომ უკრაინელ ხალხს რაღაცა ქველმოქმედება გავაკეთოთ და ამ დროს იმიტომ რომ ალბათ რაღაც პოლიტიკური რაღაცა არ მოსწონს ჩვენ არაფერს ვამტკიცებთ არც ინვესტებთ ბრალს უბრალოდ გიამბეთ როგორც ცდილობენ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის დაძაბვას და ესკალაციას და თან საქართველოსთან